მოგესალმებით, მე გიორგი ნაზღაიძე ვარ და ბორჯომი გულშემატკივარის პლატფორმის მეშვეობით სურს გესაუბროთ დასვენებისა და გართობის ისეთ ჯანსა სახეობაზე, როგორიც არის ლაშქრობა. ასევე სურს გაგიზიაროთ რამდენიმე რჩევა, რომელიც გამოგადგება დამწყებ მოლაშქრეებს და იმ ადამიანებს, რომლებიც გადაწყვეტთ ამ ვიდეოს ნახვის შემდგომ წახვიდეთ ბუნებაში. დასასვენებლად განსატვირთად ფიზიკური თუ მენტალური ჯანმრთელობისთვის ლაშქრობა არის არაჩვეულებრივი გამოსავალი. ბუნებაში სილამაზეში ყოფნა, ახალი ადამიანების გაცნობა, მეგობრებთან ერთად სიძნელეების გადალახვა, ეს ყოველივე ძალიან დადებითად აისახება როგორც ბავშვებზე, ასევე მოზრდილებზე. ხშირ შემთხვევაში ლაშქრობისას ისეთ ადგილებს ვნახულობთ, რომელიც ტრანსპორტის სხვა საშუალებით უბრალოდ ხელმისაწვდომიც კი ვერ იქნებოდა და გარდა ამისა საქართველოს ისტორიაც და გეოგრაფიაც ხელახლა შევისწავლე მას შემდგომ, რაც 2010 წლიდან დაიწყე ბუნებაში ფეხით სიარული, ასე რომ ლაშქრობას საგანმანათლებლო დანიშნულებაც აქვს. წელს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია შემოვიაროთ ჩვენი ქვეყანა და ხელი შევუწყოთ შიდა ტურიზმის განვითარებას. ლაშქრობის დაგეგმვისას საჭიროა მარტივი რჩევების გათვალისწინება და ზოგადად ვფიქრობ, რომ მზადების ეტაპზეა დამოკიდებული თუ რამდენად კმაყოფილები და ნასიამოვნები დავრუნდებით გასვლიდან. შესაბამისად, პირველი რჩევა იქნება ჩაიცვით, რაც შეიძლება კომფორტული და კარგად მოთელილი ფეხსაცმელი. უკვე დათვლაც გამიჭირდება იმ შემთხვევებისა, როდესაც ახალბე და აღტკინებული მოლაშქრეები მოდიან ახალთახალი ფეხსაცმლით და საღამოს უკვე დაკოჭლებულები ძლივს მიღოღავენ საბანაკემდე, ვინაიდან როგორც წესი ეს ახალთახალი ფეხსაცმელი უჩენს საშინელ წყლულებს და ეს წყლული იწვევს ძლიერ ტკივილს. სამწუხაროდ იგივე პრობლემა ჩემთავზეც გამომიწდია და დამერწმუნეთ, ძალიან მტკივნეულია და ძალიან არაკომფორტულია. ლაშქრობამდე დიდი ხნით ადრე დაიწყეთ ფეხსაცმლის მოთელვა. ზოგადად ფეხსაცმელი არ უნდა გქონდეთ ძალიან მჭიდროდ, არ უნდა გაწვებოდეთ რომელიმე კონკრეტულ წერტილზე, ასევე თითები არ უნდა ეხებოდეს წინ ფეხსაცმლის კედელს, ვინაიდან თითოეული ეს პრობლემა ლაშქრობისას ძალიან ძვირად დაგიჯდებათ. გარდა ფეხსაცმლისა ძალიან კარგი იქნება, თუ კი გამოიყენებთ ხარისხიან სალაშქრო თუ სპორტულ წინდებს და ზოგადად ფეხის კომფორტულობა სასიამოვნო ლაშქრობის საწინდარია. რჩევა ნომერი 2. იარეთ, რაც შეიძლება მსუბუქად. ზოგადად დამწყებ მოლაშქრეებს ერთი საერთო სცენის ჭირთ ხოლმე. ჩაბარგებისას ჩანთაში ტენიან ისეთ ნივთებს, რომელსაც არანაირი პრაქტიკული დანიშნულება არ აქვს ლაშქრობისას და ხშირ შემთხვევაში ეს ნივთები უზარმაზარი გაბარიტებისაა. რა თქმა უნდა, სახლში მხრებზე მოგდებისას ეს ჩანთა არც ისე მძიმე არის, თუმცა პირველივე აღმართზე ცხადი ხდება, რომ მძიმე ზურგჩანთით სიარული ძალიან რთულია. ასე რომ ეცადეთ მაქსიმალურად შეამცირეთ ჩანთის წონა, წაიღეთ მხოლოდ და მხოლოდ ის ნივთები, რომლებიც აუცილებლად გჭირდებათ, სახლში დატოვეთ ისეთი ნივთები, რომლებსაც არ გამოიყენებთ, ხოლო ის ნივთები, რომლებსაც წაიღებთ, უნდა იყოს მაქსიმალურად მსუბუქი და უკეთეს შემთხვევაში მრავალფუნქციური. მესამე რჩევა: ხშირად გასვლის მონაწილეები აბსოლუტურად ენდობიან ორგანიზატორს და თავად აღარ ეცნობიან მარშრუტის დეტალებს. არადა თუ კი გსურთ, რომ ჩამოყალიბდეთ კარგ და გამოცდილ მოლაშქრედ, აუცილებელია, რომ ეს დეტალები თქვენ თვითონ ნახოთ, წაიკითხოთ იგივე ისტორია იმ სოფლის, მხარის თუ რეგიონის, სადაც მიდიხართ, გაეცნოთ იმ წვერვალებს ან რელიეფის გამორჩეულ ფორმებს, რასაც ლაშქრობისას ნახავთ. თუ კი მარშრუტს დეტალურად გაანალიზებთ, ეს ხომ თლად უკეთესი იქნება. ანუ ნახავთ, სად მოგიწევთ დაბანაკება, სად შეგხვდებათ წყარო წყლის შესავსებად ან ლამაზი ადგილი სურათების გადასაღებად. ასე თქვენ იქნებით გაცილებით უფრო ინფორმირებული და თქვენი ლაშქრობაც გაცილებით უფრო სასიამოვნო და მსუყე გამოვა. გარდა ამისა, თუ კი საჭიროება დადგება, თავად დამოუკიდებლად შეძლებთ გზის გაგნებას და სამშვიდობოს გამოსვლას. ძალიან ლამაზი ადგილებია ყელიწადისა და ტობავარჩხილის ტბები. ასევე შესანიშნავი მარშრუტია პანკისი, ტბათანა, თუშეთი, იგივე ანდრია პირველწოდებულის ბილიკი ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკში. თუმცა თითოეული ეს მარშრუტი საკმაოდ რთულია გასავლელად და დიდ ფიზიკურ მომზადებასა და გამოცდილებას მოითხოვს. ხშირ შემთხვევაში ახალბე და მოლაშქრეებში დიდია ცდუნება, რომ თავიდანვე ასეთი ცნობილი და რთული მარშრუტებით დაიწყონ, თუმცა ვფიქრობ, რომ გაცილებით უკეთესი მიდგომა, თუ კი თან და თან ეტაპობრივად გაართულებთ მარშრუტებს და დაიწყებთ იოლი გასვლებით. შესაბამისად, ჩემი მეოთხე რჩევა იქნება: დაიწყეთ 5 კილომეტრამდე მარშრუტების გავლა, მით უფრო რომ ასეთი უამრავი ბილიკი გვაქვს ჩვენი დედაქალაქის გარშემოც. შეაფასეთ თქვენი დატვირთვა, თუ კი გაგიმარტივდებათ, გაზარდეთ კილომეტრაჟი, გაართულეთ რელიეფი. ასე თანდათან თქვენ შეისწავლით ტყეში ორიენტირებას, კარვის გასშლას, ჩანთის ჩალაგებას, ცეცხლის დანთებას, საკუთარი შესაძლებლობების შეფასებას და ძალიან მალევე შეძლებთ რთული ბილიკების დაძლევას. მეხუთე და ყველაზე მთავარი რჩევა: მოუფრთხილდით გარემოს, დატოვეთ ბუნება ისეთი, როგორიც დაგხვდათ, ნუ მოჭრით ნედლ ხეებს, არ დატოვოთ ნაგავი, ნუ შემოუთხრით კარვებს გარშემო დიდ არხებს, ეს ძალიან მოძველებული მიდგომაა. ასევე ნუ დააფრთხობთ ველურ ცხოველებს, ზოგადად ეცადეთ, რომ თქვენ მოუსმინოთ ბუნების ხმებს და არა პირიქით.
დაგეგმეთ თქვენი გასვლა ბუნებაში. მოიმარაგეთ საჭირო ნივთები და აღჭურვილობა, გაიჩინეთ ახალი მეგობრები და ფეხით შემოიარეთ საქართველო. ბედნიერ ლაშქრობებს გისურვებთ.